მოგესალმებით, მე ვარ ნათია ჭელიძე, აბიტურიენტი, ვსწავლობ ხულოს საჯარო სკოლაში. მოგესალმებით, მე ვარ ქეთი აბულაძე. ვცხოვრობ დაბახულოში და ვარ პირველი კურსის სტუდენტი. მე-10 კლასში დავიწყეთ ონლაინ სწავლება, ახლა მე-12 კლასში ვარ, სკოლას ვასრულებ და დღესაც კი ვერ ვეგუები რომ ონლაინ ვსწავლობ და ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბარიერი. და მაქსიმალურად ვცდილობ რომ ჩემი ყველა რესურსი ჩავდოაკ და აი არ განსხვავდებოდეს აუდიტორიაში მიღებული ცოდნა, ონლაინ მიღებული ცოდნისგან. თუმცა ვფიქრობ, რომ უფრო მეტად ალბათ სხვა გამოცდილებას მივიღებდი და უფრო კარგად იმოქმედებ და ჩემს თუნდაც ფსიქიკაზე, არ ვიცი, ჩემს ნერვულ სისტემაზე, ჩემს განათლებაზე აუდიტორიაში მიღებული ცოდნა და ძალიან გული მწყდება, რომ ვერ შევწელი წელს აუდიტორიაში სწავლა. ძალიან გული მწყდება. ინტერნეტთან ტუტობა მქონდა, სიმართლე რომ გითხრათ, ტექნიკაც მქონდა, უბრალოდ ინტერნეტი არ იჭერდა კარგად. როდესაც ასრა შემოვიდა და ვაქცინაციის გაკეთება უკვე შემეძლო და დაშვებული იყო 17 წლიდან, მაშინვე ავიცარი, ჩემი ოჯახის ყველა წევრი სრულიად ვაქცინირებული იყო, როდესაც მე გადავწყვიტე რომ მეც უნდა ავცილიყავი, ცოტა ისეთი იყო რომ ანუ ჯერ დაველოდოთ ხებას აიცრან და ესეთი მითები იყო რომ ანუ რაღაც საფრთხეებს გიქმნის, შეიძლება ვერ გადაიტანო, შეიძლება მომავალ რაღაცა შვილი არ გეყოლოს და მსგავსი რაღაცები იყო, თუმცა როდესაც ეს მყარად გადავწყვიტე, ძალიან ბევრი ინფორმაცია მოიძიე რომ ეს ჩემთვის იქნებოდა უსაფრთხო, ბევრი აღარ მიფიქრია. მეორე დღეს მივედი და ავიცარი ოჯახიდან რა თქმა უნდა პირიქით დადებითი ის იყო რომ აუცილებლად უნდა იცრა. ან უარყოფითი არ ყოფილა, მაგრამ ანუ ჩემი მეგობრების მაგალითზე რომ გითხრათ, რასაც მეუბნები რატომ არ იცრებიან და ასე შემდეგ, მეუბნებია რომ ანუ თავისი ესე ვთქვათ, თავისი მშობლები არ თავენ ნებას, იმიტომ რომ მათ ასე შინია. თავიდანვე ძალიან დიდი ხნის აცრილები ვარც ყველა ჩემ ოჯახში და ძალიან მიხარია ის ფაქტი, რომ აი ბებიას და ბავშვს უპრობლემოდ მიხვდათ იმისა, რომ ასაკენები იყვნენ. ასაკენები უფრო არიან ანტივაქსერები, ვიფიქრობ რაღაც მომენტში და არანაირად არ ქონიათ არც ერთი წამით არ შეყოვნებულან. ეს გადაწყვეტილება მიიღეს, როგორც კი შევძელით უკვე მათთვის აცრის გაკეთება და ეს ძალიან მახარებს. და იმედი მაქვს სხვა ხრწოვანების, მოხრწოვების ასე ფიქრობენ და ძალიან ბევრი შემხვდა, ძალიან ბევრი ნახე. ასეთ და ძალიან მახარებს ეგ ფაქტი. ძალიან ბევრი მითია აცრებთან დაკავშირებით. აი ეს ნუ ალბათ ჩემზე კა 5G ინტერნეტი რაღაც დაჩიპვა, ეს მითები ძალიან უშლის ხელს რეალურად. ხულოს ადგილობრივი განვითარების ჯგუფი, ესეთი ორგანიზაცია გვაქვს, რომლის ახალგაზრდულმა გუნდმა გადავწყვიტეთ რომ ჩვენ დაგვეწყო რაღაც კამპანია, ეს იქიდან გამომდინარე ესე ვთქვათ დავიწყეთ, როცა ერთ დღეს ჩვენი გუნდის ერთ-ერთი წევრი დავკარგეთ, ეს იყო რაღაც სრულიად მოულოდნელი ამბავი, იმიტომ რომ არ ველოდებოდით და როცა ჩვენ გავიგეთ რომ დაგვირეკეს რომ ჩვენი გუნდის წევრი დავკარგეთ, კარგად, სრული შოკი იყო, ასე ვთქვათ, და მეორე დღეს ჩვენი გუნდის ერთ-ერთი წევრის ინიციატივით პლაკატებზე დავწერეთ ჩვენი დიალექტით რაღაც აზრისკენ მოწოდება. ჩემმა ერთ-ერთმა მეგობარმა დამირეკა ერთ დღეს და მითხრა, რომ აი რაღაცა გვინდა აზრასთან დაკავშირებით კამპანია გავაკეთოთ. ხო არ შემოგვიერთდება და თან გამიხარდა, იმიტომ რომ რაღაც ხულოში არ გაგვიკეთებია დიდი ხანი არაფერი. და მითუმეტეს როცა უკვე იდეა უკვე რაღაცები ავაწყვეთ, დავალაგეთ, ძალიან კარგი, მე მგონა რომ თავიდან ცოტა მეშინოდა, იმიტომ რომ შესაძლოა უარყოფითი გავლენა უფრო მეტი ყოფილიყო და დამოკიდებულება ამ ჩვენს კამპანიასთან დაკავშირებით, მაგრამ მე რეალურად მივხვდი რომ აი უნდა გავაკეთოთ ის რისიც გჯერა. ლაგის ერთ-ერთი წევრი დაიღო პაკოვიდით და ამან ძალიან დიდი გავლენა მოახდინა, უფრო მეტად მოვინდომეთ რომ რეალურად საზოგადოებისთვის მიგვეწვდინა ჩვენი ხმა და გვეთქვა რომ მეტი მსხვერპლი აღარ არის საჭირო და აი უკვე უნდა გადავიდეთ იმ ფაზაზე სადაც ერთმანეთს დავეხმარებით სიცოცხლის შენარჩუნებაში. 50000-ზე მეტი ნახვა ქონდა და ხალხი სრულიად სხვადასხვა რაღაცებს წერდა, ზოგი გვანძღავდა, გვაგინებდა. უფროსებისგან ასეთ რაღაცას უბრალოდ მე პირადად არ ველოდებოდი, მე როცა ვიციარი და ჩემს სოციალურ ესე ვთქვათ, სოციალურ ქსელში გამოვაქვეყნე, ჩემს მერე ესე ვთქვათ, ძალიან ბევრმა მეგობარმა გადაწყვიტა რომ აცრილიყო. რეალურად ვაქცინა არის იმის საშუალება რომ შევამციროთ რიცხვი, აი შემდეგ ტალღები უფრო იოლად გადავიტანოთ, უფრო ნაკლებად გავავრცელოთ, არანაირი ჯანმრთელობის პრობლემა არ მქონდა, შესაძლოა ძალიან იოლად გადამეტანა კოვიდი, მაგრამ იმის გამო გავიკეთე რომ ჩემი ოჯახის წევრებთან არ მიმეტანა. რაღაც სხვას არ გადავდო და სხვა უფრო დიდ საფრთხეში არ ჩავაყენო. რეალურად ეს არის საკუთარი თავის პირველ რიგში ჯანმრთელობის გარანტი. გარანტი არა, უფრო
უსაფრთხო საშუალება თავი რომ დავიცვათ და შემდეგში უკვე სხვების დაცვისთვის არის აუცილებელი. ყოველ ნახევარ საათში მინიმუმ ერთ ადამიანს ვკარგავთ. ეს უნდა იყოს მაგალითი, რომ ხოლმე შეიძლება ჩვენი და აძმა, ბაბუა, ბებია იყოს იმ ადგილას და წარმოიდგინეთ, როგორი რთული იქნება, რომ რაღაცა კოვიდმა ჩვენი ოჯახის წევრი წაგვართვა. ამიტომაც აუცილებელი არ მავიცრათ, საკუთარი თავი დავიცვათ და ესე ვთქვათ, ყველა სკოლის, თუნდაც სკოლის ყველა სიკეთეებს არ გამოვაკლდეთ.